დასტური იმისა, რომ საქართველოში ქანდაკების მგვალი ქანდაკების ნიმუში ჩვენ კიდევ ქონდა ძველ წელთა რიცხვამდე. ფლავზე არის გამოსახული, რაც გამორიცხავს, რომ ქრისტიანული პერიოდი, ანუ ყველაფერი ძველ წელთა რიცხვამდეა და აი უნიკალური სამშვილდე რითი არის. სხვა ასეთი ქანდაკებები უამრავია მიმოფანტული სამშვილდის ტერიტორიაზე, არის ძირითადად ცხენის და ძირითადად ცხვრის. გამოქართლი მდიდარია, მას გააჩნია თავისი უზარმაზარი ტურისტული პოტენციალი, ამ პოტენციალს უნდა გამოყენება, შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა და ფართო პოპულარიზაცია. ყოველივე ამას ემსახურება ჩვენი ეს საინფორმაციო ტურები და მიმაჩნია, რომ ტურისტული ნაკადი გაიზრდება. ისიც მინდა ვთქვა, რომ 2018 წელს 2017 წელთან შედარებით 20%-ით არის გაზრდილი ტურისტების ოდენობა ქვემოქართლის რეგიონში, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთი იმ შესაძლებლობებთან შედარებით, რაც გააჩნია ჩვენს რეგიონს. ასეთი საინფორმაციო ტურები, რომელიც რეგიონში ტარდება, არის ძალზე მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ სამწუხაროდ დღეისათვის ბევრმა ტურისტულმა კომპანიამ თუ ტურიზმში მომუშავე ადამიანებმა არ იციან ღირსშესანიშნაობები კონკრეტული რეგიონების და ეცნობიან ასეთ საინფორმაციო ტურებს.